პატივისა და ღირსების შელახვისთვის ესე იგი შევიტანე ეს განცხადება, ისინი ვითხოვ საჯარო ბოდიშს და მეც არაფერს. იმავე ტელევიზიების გამოყენებით, რა ტელევიზიებშიც მათ ეს უსაფუძვლო და უსაღრო განცხადებები გააკეთეს. მათმა გამოსვლებმა და მათმა განცხადებებმა საერთოდ ყველანაირ ზღვას გადააჭარბა. ალასტანიასთან მიმართებაში მე მან და მან დაშაულა თითქოს მივითვისე 500,000 ლარი და წულუკიანის შემთხვევაში კიდევ თითქოს და დავდიოდი და ვახორციელებდი ზეწოლას სამეგრელოს რეგიონში მოწმეებს. მათმა დისკრიმინაციურმა განცხადებებმა და მათმა მოქმედებებმა სამწუხაროდ და სავალალო შედეგები გამოიღეს, კონკრეტულად კიდე სამხედრო აკადემიაში.